კორუფციის ქვეყანაში დაქირავებით დასაქმებულთა საშუალო ნომინალური ხელფასი 1595 ლარია. მონაცემებს საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახური აქვეყნებს. ანგარიშის თანახმად, წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით მაჩვენებელი 16.9%-ით, ანუ 226 ლარით არის გაზრდილი. ასევე ირკვევა, რომ მიმდინარე წლის მესამე კვარტალში ხელფასების ზრდა ყველა სექტორში დადასტურდა. თამარ შარიქაძის რეპორტაჟი ვნახოთ. ინფორმაცია და კომუნიკაცია, საფინანსო და სადაზღვევო საქმიანობა, მშენებლობა, პროფესიული, სამეცნიერო და ტექნიკური სფერო. ეს ის სექტორებია, სადაც საქსტატის მონაცემებით ყველაზე მაღალი ხელფასი აღირიცხა. 2022 წლის მესამე კვარტალში ხელფასები გაზრდილია სამეწარმეო და არასამეწარმეო სფეროში. ახლა მთავარია, რომ ეკონომიკური პარამეტრები, თლიანში და პროდუქტი, პირდაპირ უცხოური ინვესტიციები აისახოს მოსახლეობის შემოსავლების დონის მატებაზე და მომავალ წელს უკვე ინფლაციის დასტაბილურებასთან ერთად, მის შემცირებასთან ერთად, უფრო მეტად გაუმჯობესდეს ქვეყნის მოსახლეობის კეთილდღეობა. დასაქმების ზრდისა და უმუშევრობის შემცირების პარალელურად გაგრძელდა დაქირავებით დასაქმებულთა ხელფასების ზრდის ტენდენცია. ეკონომიკის სამინისტროში განმარტავენ, რომ 2022 წელს ეკონომიკური აქტივობის ზრდა ქვეყანაში დადებითად აისახა შრომის ბაზარზე. საქსტატის მონაცემებით ამ პერიოდში ქალების საშუალო ხელფასი 1265 ლარით, ხოლო კაცების 1904 ლარით განისაზღვრა. საქართველოს მთავრობა აქტიურ ნაბიჯებს გასცემს კერძო სექტორის და კონკრეტულად მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობის მიმართულებით. რა თქმა უნდა, აღნიშნული ღონისძიებები გავლენას ახდენს ბიზნესის კონკურენტუნარიანობის ზრდაში, რაც აისახება ეკონომიკური აქტივობის ზრდაში. შესაბამისად, ამას გავლენა აქვს შრომის ბაზარზე მიმდინარე ტენდენციების გაუმჯობესებაში, რაც თავისთავად ასევე ხელფასების ზრდასთან არის დაკავშირებული. საშუალო ხელფასი თვეში 248 ლარით გაიზარდა ბიზნეს სექტორშიც. დაქირავებით დასაქმებულთა საქმიანობის სახეების მიხედვით ყველაზე მაღალი ხელფასი ინფორმაციისა და კომუნიკაციის, ასევე ხელოვნება გართობისა და დასვენების დარგებში დაფიქსირდა. ხელფასების ზრდის მთავარი მომძრავებელი თავისუფლად არის მოთხოვნა სამუშაო ძალაზე. მოთხოვნა იზრდება, მიწოდება სრულად ვერ უზრუნველყოფს იმ კვალიფიკაციებს, რაც საჭიროა და შესაბამისად ხელფასები იზრდება. მიმდინარე წელს ხელფასის ზრდა ყველა სექტორში დადასტურდა. ექსპერტები ამბობენ, რომ ეს მონაცემები ქვეყანაში ინვესტიციების მატებასთან პირდაპირ კავშირშია. სპეციალისტების განცხადებით, როგორც სახელმწიფო სექტორში დასაქმებულთა, ისე დაქირავებულთა ხელფასზე პოზიტიურ გავლენას ახდენს ქვეყანაში ორნიშნა ეკონომიკური ზრდა. როდესაც არის ეკონომიკური ზრდა, საშუალო ხელფასი ამ შემთხვევაში უნდა იზრდებოდეს, მოსახლეობის შემოსავლები უნდა იზრდებოდეს. და ცხადია, მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში, რომ ინფლაცია დაიწყოს კლება. თუ ჩვენ შევინარჩუნებ მაღალ ეკონომიკურ ზრდას, ამავდროულად ინფლაცია დაიწყებს კლებას, საშუალო ხელფასის დისპირებებში ბუნებრივია მოსახლეობის ეკონომიკური მდგომარეობა კიდევ უფრო უკეთესად იქნება გაუმჯობესებული და კიდევ უფრო მეტად აისახება ეს მოსახლეობას. 18 ინვესტიცია შემოვა და ახალი სამუშაო ადგილი შეიქმნება, იზრდება კონკურენციაც ბუნებრივია და გაზრდილი შემოსავლები, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, როგორც საბიუჯეტო შემოსავლები, ისე კერძო კომპანიების შემოსავლები უზრუნველყოფენ ხელფასების დასაც. საქსტატის მონაცემების თანახმად, 2022 წლის მესამე კვარტალში დაქირავებით დასაქმებულთა საშუალო თვიურმა ხელფასმა 1595 ლარი შეადგინა, რაც გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 16.5%-ით მეტია. დარგის სპეციალისტების განცხადებით, პოზიტიური დინამიკა მომავალ წელსაც შენარჩუნდება.